უკვე უყურე მეორე ეპიზოდს? ჯერ არა, ერთად მინდოდა რომ გვენახა. არ მჯერა რომ Wednesday-ს ჯერ არ უყურე, უკვე ყველამ უყურა. მეგონა რომ ცუდი იქნებოდა, მაგრამ მაგარი გამოვიდა. ისურვებდი მისნაირ ადამიანთან შეხვედრას? ისე, არც კი ვიცი. შესაძლოა. რას აკეთებ? ხო, მე აქ. ანუ ლეოს უთვალებ. ხო, კი, იცოდი რომ ლეოს უყვარს Wednesday? დიახ, ის და მაქსი ამ სერიალის შესახებ ლაპარაკობდნენ. გულშემატკივრები არიან. მერე შენ რა? რა მოხდა რომ გულშემატკივრები არიან? იმენჯი უნდა შევისვალო და Wednesday გავხდე. და რატომ გინდა? ვიცი, ლეო გინდა რომ ასე ამოვონო. დიახ, შეგიძლია დამეხმარო? არა, არ მთხოვ, არ მინდა რომ ამაში დავკარგო დრო. ვფიქრობ, რომ ეს ცუდი იდეაა. გთხოვთ, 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 გთხოვთ. მე გითხარი რომ არა, ჩემს ძმას მოგცემ. იმას? ხო, რომელიც აღარ იყიდება. არა, კიტი, ეს მხოლოდ პრობლემებს გამოიწვევს. კარგი, შევთანხმდით. მე შენ გაგაფრთხილე. ოხ! უპირველეს ყოვლისა, ჩვენ ვიმუშავებთ ჩვენს გარეგნობაზე. მხოლოდ ეს კაბები გაქვს? ხო, სულ ესაა. კარგი. ახლა მითხარი რა ფერს აირჩევდა Wednesday? ალბათ ამას. არასწორია. გახსოვდეს Wednesday-ის საყვარელი ფერი შავია. კარგი იყოს შავი. ძალიან კარგი. ახლა შენ უნდა შეიღებო თმა და გაიკეთო ღვარცხლილობა. თმის საღებავები მაქვს, მაგრამ პრობლემაა. რა პრობლემაა? არ ვიცი რომელი რა ფერია. ამიტომ ჩვენ ვცდით თითოეულს, სანამ არ ვიპოვით სწორს. აბა, მოგწონს? მომწონს, მაგრამ Wednesday-ს ეს ფერი არ აქვს. მართალია, მისი მეგობარია, ვისაც ვარდისფერი მოსწონს. დიახ, მისი სახელია ენიდი. კარგი, კიდევ ერთს ვცდი. და ჯექი. ანუ ამაზე რას იტყვი? კოშმარია, ვარცხნილობას არ უხდება და ფერიც არ არის იგივე. მართალი ხარ, ეს ძალიან ცუდია. ჩქარა, შემიცვალე, სანამ ვინმე დამინახავს. დარჩა მხოლოდ ერთი. იმედი მაქვს გამოვა. შესრულებულია. რას ფიქრობ? მაგარია იდეალური ფერი და ვარცხნილობა. ხო, ახლა Wednesday-ს გავხარ. ახლა კიკინების გაკეთების დროა. კიკინები მერე გავიკეთოთ. ლეოს ყურადღებას ახლა აუცილებლად მივიქცევ. ნუ ჩქარობ, ჯერ არ დაგვისრულებია. მართალია, შავი მანიკური მჭირდება. დაივიწყე მანიკური, არის რაღაც უფრო მნიშვნელოვანი. კონკრეტულად რა? არა მარტო Wednesday-ვით უნდა გამოიყურებოდე, არამედ Wednesday-ვით უნდა მოიქცე. და როგორ გავაკეთო ეს? მოდი გავაკეთოთ პატარა ტესტი. მე მზად ვარ. ამ ცხოველებიდან რომელია ყველაზე საყვარელი? რა თქმა უნდა, კნუტი. არა, კურდღელი. ან კნუტი. არა, Wednesday-ით უნდა იფიქრო. ვის აირჩევდა იგი? ისე, ალბათ, კურდღელს. Wednesday არასოდეს ირჩევს კურდღელს, ის ირჩევს გველს. გველი საშიშია. რაც სხვებისთვის საშიშია, Wednesday-ისთვის ლამაზია. ასე რომ ჩემი საყვარელი ცხოველი გველია. კიდევ ვცადოთ, სად გაატარებდა Wednesday შაბათ-კვირას? კინოში, აკვაპარკში თუ სასაფლაოზე? აკვაპარკში ნამდვილად არა. ალბათ კინოში, საშინელებათა ფილმს უყურებდა. არა, არასწორია. რატომ? რატომ უნდა უყურო საშინელებათა ფილმს, როცა სასაფლაოზე წასვლა შეგიძლია? იქ მერად უფრო საშიშია. იქ მოსაწყენია. Wednesday-ისთვის არა. მშვიდი ადგილები უყვარს და კინო ხმაურიანია. კარგი, ვიმახსოვრებ. კარგი, არის ბოლო კითხვაც. რას აირჩევდა Wednesday? ფეხბურთს, ჩოგბურთს თუ ფარიკაობას? რა სახის სპორტი მოსწონს Wednesday-ს? კარგად დაფიქრდი. ჩემი აზრით ეს არის ფარიკაობა. მართალია, ნახე, მე შემიძლია ვისწავლო. დროა ლეოს დავენახო, მას მოეწონება ჩემი ახალი იმიჯი. ვა, ამელკა, შენ გამოიყურები Wednesday-ისავით. დიახ. გადავწყვიტე იმიჯი შევეცვალა. ვაუ, არ მეგონა თუ ასე ძალიან შეიცვლიდი. არ მოგწონთ? ისე მართლა მაგარია, მე მომწონს. მე შენ ისეთი ხარ, როგორც ჩვენ საყვარელ სერიალშია. ლეო, საღამოს რას აკეთებ? არაფერს, სახლში ვიქნები. იქნებ პაემანზე წასვლა გინდა? ისე, რატომაც არა? პაემანი Wednesday-ისთან გაგიმართლა? კარგია, დაგელოდები. ხო, გაგიმართლა. სად უნდა წავიდე აი იმაზე ისეთ გოგოსთან, როგორიც Wednesday-ია? ისე არ ვიცი, სასაფლაოზე ალბათ. იქნებ რამე უფრო რომანტიკულ ადგილას? შეგიძლია პიცა შევუკეთო და ფილმს უყურო. ეს არ არის ნამდვილი Wednesday, ეს ამელიაა. მართალი ხარ, ბოლოს და ბოლოს ეს ამელკაა. როგორ მიდის პროექტი Wednesday? შესანიშნავად, ამელკა შესანიშნავ შებატყვიებას მოაწყობს. ტყუილად ღევალდი. მერწმუნე, ეს მხოლოდ დასაწყისია. მალე ის შინაგანად შეიცვლება. რაზე ლაპარაკობ? ის უფრო და უფრო დაემსგავსება Wednesday-ს, სანამ არ დაივიწყებს ნამდვილ თავის თავს. არა მგონია ასე სერიოზული იყოს და ეს არ იქნება მაგარი გოგო სერიალიდან, არამედ ნამდვილი მონსტრი ადამსების ოჯახიდან. არა მგონია საქმე აქამდე მივიდეს. აღმოჩნდა რომ მათ მოეწონათ ჩემი ახალი იმიჯი. ლეო დათანხმდო პაემანზე წასვლას? კი, ერთმანეთს საღამოს შევხვდები. მაგარია წარმატებები პაემანზე. მადლობა მომემზადები. ეს ლეოს ცხოვრებაში ყველაზე ცუდი პაემანი იქნება. რატომ ფიქრობ ასე? მალე ნახავ. მოვიტანე რაც მთხოვე. დარწმუნებული ხარ რომ ეს ამელკას საყვარელი ტკბილეულია? დარწმუნებული ვარ. კარგი, ახლა წადი აქედან, ის მალე მოვა. მაგრამ კონსოლზე თამაში მინდოდა. შეგიძლია მოგვიანებით ითამაშო. მაგრამ მე ჯანდაბა ის მოდის. წადი აქედან. გამარჯობა. მაგრად გამოიყურები. სხვათა შორის ეს შენთვისაა. რა არის ეს? ტკბილეული, შენი ფავორიტი. მე მიყვარს ხაშუნა ობობები და თვალები შაქრის სიროფში. ეს შეგიძლია შენ გქონდეს. კარგი, როგორც იტყვი. სხვათა შორის პიცა შევუკვეთე, მალე მოიტანენ. კარგი, ელექტროსკამზე ქერქებს შევწვავთ და ცერბერუსს ვაჭმევთ. ცერბერუსი გყავს? კი, მეყოლება როცა ჩემს სახლს ორ თავს დამატებით მივაკერებ. შეიძლება რამეს უყუროთ? სიყვარულზე რამდენიმე ფილმი გადმოვწერე. გინდა რომ გული ამერიოს? არა, მადლობა. აბა რისი გაკეთება გინდა? გეტყვი, ექსპერიმენტებს ვაკეთებ და მჭირდება ასისტენტი. და რა სახის ექსპერიმენტია? ახლავე გაიგებ. მაინტერესებს როგორ მიდის მათი პაემანი, ამელკასი და ლეოსი. გადავიღებ რამდენიმე ფოტოს და ვაჩვენებ მთელ სკოლას. შენ ჯერ კიდევ არ მითხარი რა სახის ექსპერიმენტია ეს? ელექტროენერგიის გავლენა ადამიანზე. იქნებ არ უნდა გავაკეთოთ? არ მინდა ექსპერიმენტები. უფრო გვიანია, უკვე დათანხმდი. ამელკა გაჩერდი, ჩვენ მეგობრები ვართ. მე არ ვარ ამელკა, Wednesday ვარ. ვინმემ დამეხმარეთ. ვა, ჩვენ უნდა გადავარჩინოთ ლეო, სანამ გვიანი არ არის. აა! აა! რატომ უნდა ვიჯდეთ აქ? რათა ამელკას პაემანში ხელი არ შევუშალოთ. სხვაგან ვერ მოაწყობენ ამ პაემანს? ერთი ღამე მოითმინე. ბავშვებო, ბავშვებო! დამშვიდდი, რა ხდება? ამელკა მან ლეო სკამზე მიაბა და ელექტროშოკერი აიღო. ის მას აწამებს. რა? მე გითხარით, ეს ცუდი იდეა იყო. მე მისთვის ეს არ მისწავლია. როგორც ჩანს, ამელკა ფიქრობს, რომ ის ნამდვილი უენსდეია. მან შორს შეტოფა, ჩვენ მას შევაჩერებთ. უჰ! ამელკა რას აკეთებ? შენ თამაში გინდოდა. ჩვენ დარტსის თამაშს ვაპირებდით. მეგონა კონსოლზე ან სამაგედო თამაშებზე ვაპირებდი თამაშს. დამშვიდდი, სამიზნეები არ საუბრობენ. ამელკა გაჩერდი, შენ არ შეგიძლია ამის გაკეთება. მე აღარ ვარ ამელკა, მე მქვია Wednesday. თქვენი პაემანი ძალიან შორს წავიდა, საკმარისია. კარგი, ყოველ შემთხვევაში ეს ლეო ძალიან მოსაწყენია, გამუდმებით იწუწუნებს. შენ ის კედელზე მიაბი და გინდოდა რომ მისთვის დარტსები გესროლა. რა თქმა უნდა იწუწუნებდა. მოდი ჩვენთან უნდა ვილაპარაკოთ. წადით და მერე გავხსნი მას. როგორ მოგწონს პაემანი? ცუდია, ყველაზე ცუდი პაემანია ჩემს ცხოვრებაში. Wednesday-სთან გინდოდა შეხვედრა, არა? არ მეგონა რომ ასეთი რთული იქნებოდა. დაივიწყე, ჯობია რომ წავიდეთ და ვითამაშოთ. არა, მე მინდა რომ მისი შეყვარებული გავხდე. ვერ გაიგე? მან თქვა რომ მოსაწყენი ხარ, შანსი აღარ გაქვს. თუ Wednesday-ვით მოვიქცევი, მას მოვეწონები. მაშინ შენც უნდა შეიცვალო შენი იმიჯი. დამეხმარები? კარგი, მაგრამ შენ ჩემი ვალი გაქვს. კარგი. შენ ხედე, ჩვენ სკოლაში ვართ. ახალი ვიდეოს გადასაღებ მოედანზე და ეს შენი დაბადების დღეა. შენ ხედე, აი შენი საყვარელი ქურთუკი და ეს არის სამაჯური, რომელიც ჩვენ ერთად გავაკეთეთ. და იქ დადის შენი საყვარელი პატარა კნუტი. მუშია. რა რა კდაბაღეზიანემელი ხარ? ანუ აღარ ვარ, Wednesday ვარ. სამუდამოდ ვერ იქნები Wednesday-ის იმიჯში. მე შემიძლია მოგწონს თუ არა. რა უნდა ვქნათ? უნდა დავარწმუნოთ, რომ ამელკად ყოფნა უკეთესია. ჩვენ გავაკეთებთ იმას, რაც ამელკას მოსწონს. შემდეგ მოუდება ისე, რომ საკუთარი თავი გახდეს. ზუსტად და Wednesday-ის იმიჯი დაავიწყდება. მაგრამ რა მოსწონს ამელკას? ნება მომეცი ვიფიქრო. ო, ამელკას ხატვა უყვარს. მშვენიერია, მაშინ ჩვენ მოვაწყობთ მისთვის ხატვის სესიას. კარგია, რომ ჩვენთან ერთად დახატვას დათანხმდი Wednesday. არჩევანი არ მქონდა, კარებთან დადექით და არ გაჩუმდით. ვარდისფერი რაღაცეები უნდა გადავყარო. ეს სავარცხელი და მაინც რა არის ეს? უფ. ამელკა, ამელია. ასევე ეს ქურთუკი და ვარდისფერი კუსლიანები. ამელკა, ამელკა. ამელკა, გამოდი, ამელკა. ამელკა. რა გინდათ ჩემთან? ერთად დავხატოთ. დიახ, კიტი მიცის როგორ დაარწმუნოს. ისეთ რო ნახოთ ნახატები, მე პირველი ვარ. ვა, ეს ვინ არის? ვერ ცნობ, ეს თქვენ ხართ, ამელკა და ლუნა. მართალია, რა მაგარია. შიტყუება, სინამდვილეში ეს ნახატი ძალიან ცუდია. ამელკა, ძალიან უტაქტო ხარ. ჯობს წარეს იმართე, ვიდრე ტკბილი ტყუილი. მაშინ შეგიძლია მაჩვენო შენი ნახატი? ო, ჩვენ დაგვხატეთ? და რას ვაკეთებთ სასაფლაოზე? საფლავს ვთხრით. ძალიან ბევრი საინტერესო რამ არის შიგნით. შენი ნახატი ჩემზე ბევრად უკეთესი არ არის. მე ხატვის სურვილი აღარ მაქვს. გინდათ თქვენ საყვარელ ორთხუბილებს გავაკეთებ? რა თქმა უნდა, ამელკას უყვარს, ხომ ასეა? კი, მაგრამ მე ამელკა არ ვარ. კიტი, დამეხმარები? კარგი. როგორ ფიქრობ, ეს იმუშავებს? როგორც კი შეჭამს ის Wednesday-ს მაშინვე დაივიწყებს. ოპერაციის გაკეთების დროა. რას აკეთებ? ველფცილო გავაცოცხლო ეს, რომ ჩემთვის ხელი მყავდეს. იცი ეს რეალური არ არის, თუ გსურს რომ იმუშაოს, ბატარეა ჩადე. სულ აზრი თანამედროვე ტექნოლოგია. მე მჭირდება ნამდვილი ხელი. შენი მათხოვე. რატო? არა, არც ვიფიქრო ამაზე. თუ არ გამომივიდა, ისევ მიდაკერებ. გპირდები. კიდევ რა გინდა? არ შეეხო ჩემს ხელებს, გიჟი ხარ. ბიჭები ისეთი მშიფშრები ხართ. და აქ არის ორცხობილები. ვისშია? მე ნამდვილად არა. სცადე, მოგეწონება. თუ არ გასინჯავ, მეწყინება. მართალი ხარ, მე მომწონს. ხედავ, როგორი გემო აქვს? მამიდაჩემის დამპალი ჭიების. მათი დახმარებით შევაშინეთ გამაღიზიანებელი სტუმრები. ამას კომპლიმენტად მივიღებ. შენი ორცხობილები ცოცხალი ჯოჯოხეთია. ერთი ლუკმა და სტუმრები სხვა სამყაროში წავლენ. დიახ, ნამდვილად. ალბათ გადავაგრებთ. როგორ გამოვიყურები? Wednesday-ის მსგავსად, უბრალოდ ბიჭი ხარ. გგონია ახლა ამელკას მოეწონება? ამელკას არა, მაგრამ Wednesday-ს ნამდვილად მოეწონება. მაგარია, რაც შეიძლება მალე უნდა დავენახო მას. დაიცადე, ჯერ ტესტი ჩავატაროთ. აქედან რომელს აირჩევ? სულელური კითხვაა, რა თქმა უნდა კონსოლს. Wednesday-ს ძულს ახალი ტექნოლოგიები. ის მიგატოვებს ამის გამო. აბა ტელეფონი? არა. შენი არჩევანი თოჯინა არის. ეს ცუდია, ის მოსაწყენია. აირჩიე თამაშები ან Wednesday. არ მეგონა რომ ასეთი რთული არჩევანის გაკეთება მომიწევდა. დავფიქრდი ეს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა. ამელია, შემიძლია ერთი წამით დაგელაპარაკო? დაკავებული ვარ. რითი ხარ ასე დაკავებული? მე ვწერ იმ ადამიანების სახელებს, რომლებიც მინდა რომ პირანიებს ვაჭამო. იმედია ჩვენი არ იქნება. ჯერ არა, მაგრამ ყველაფერი შეიძლება შეიცვალოს. მისმინე, გვინდა რომ რაღაც გაჩვენოთ. ადამიანების პირების კოლექცია ქილაში? არა, მაშინ არ მაინტერესებს. მოდი, გვპირდები რომ მოგეწონება. ტადამ! რა არის ეს? ვერ ცნობ, ჩვენ აქ გადავიღეთ პირველი შორცების ვიდეო YouTube-ზე. სოციალური ქსელები შენთვის საინტერესო არ არის. მოიცავ, მსახიობობა გიყვარდა. შენ კი საკუთარი არხი გაქვს. ეს ადრე იყო, როცა ამ ნუკა ვიყავი. და შენი გამომწერები, ისინი ელოდებიან ახალ ვიდეოს. მათი მიტოვება გინდა? ერთი ვიდეო მაინც ჩავწეროთ, მოკლე ცეკვა. და გპირდებით, რომ ჩვენ შენ მარტო დაგტოვებთ. კარგი, ერთი ცეკვა. შემდეგ კი თქვენს სახელებს ჩემ სიაში დავამატებ. პირანიებს ვინც უნდა აჭამო მათ სიაში? კარგი, შევთანხმდით. არ მინდა რომ პირანიის პირში აღმოვჩნდე. დაივიწყე, როგორც კი ამელკა ვიდეოების გადაღებას დაიწყებს, მაშინვე დაივიწყებს Wednesday-ს. იმედი მაქვს. სამ თვალზე მზად ხარ? 1 2 3. და შესრულებულია. ახლა მოდი ვიდეო ავტვირთოთ. მე ვაპირებ თქვენი სახელების დაწერას. კარგი, იმედია ვიდეოს იქამდე უყურებენ, ვიდრე პირანიები შემჭამენ. მზადაა, Wednesday-ის ახალი ცეკვა ახლა ტრენდია. გილოცავ ამელკა, ვარსკვლავი ხარ. არ მაინტერესებს. არ გამოგვივიდა ყველაფერი ამაოდ. თუ მას არც კი აინტერესებს YouTube-ი, ჩვენ ვერაფერს გავაკეთებთ. საწყალი გამომწერები, ვინ გაუკეთებს მათ ვიდეოებს? არავინ, არხის დახურვა მოგვიწერს. არხის დახურვა, არხის დახურვა, არხის დახურვა. ახალი ვიდეო აღარ იქნება, Wednesday-ის შესახებაც კი. მე ვაპირებ მოვემზადო პირანიებისგან სიკვდილისთვის. არა, არ მოგცემთ არხის დახურვის უფლებას. ამელკა დაბრუნდა. ბოდიში Wednesday-ის როლში ძალიან შევედი. ხო, ასეა, უკვე გვეგონა რომ აღარ დაბრუნდებოდი. ისე გინდოდა რომ ლეოს მოწონებოდი და სხვა ყველაფერი დაგავიწყდა. სხვათა შორის სად არიან ლეო და მაქსი? დიდი ხანია არ მინახავს. წარმოგიდგენთ ახალ ლეოს. მე არ ვარ ლეო, მანდეი ვარ. Wednesday, შენ სისხლიანი ვარდივით ხარ ახალ საფლავზე. ეს როგორი ფლირტის ფრაზაა? გაიღვიძე ლეო, ის Wednesday აღარ არის. დიახ, მე ისევ საკუთარი თავი ვარ. ისევ ამელკა კარანოკა ვარ. რანაირად, ჩვენ დიდი ხანი დავხარჯეთ ლეოს გარდასახვისთვის. ასე რომ უაზროდ დავთმე ვიდეო თამაშები? რა საშინელებაა? ეს გოგოები სხვა არაფერია თუ არა პრობლემები. კარგი, ახლა საღებავები უნდა მოვიშორო თმიდან. ასეთი სულელები არიან ეს ბიჭები. ხო, ისინი ისეთ სისულელეებს იფიქრებენ ხოლმე. ბავშვებო, იმედია მოგეწონათ ჩვენი ვიდეო. დააჭირეთ ლაიქს და გამოიწერეთ არხი. ნახვამდის ყველას!